ცოტა ხნის წინ გამოვლინდნენ საერთაშორისო პროგრამის Social Impact Award 2020 წლის გამარჯვებულები, თუ რას წარმოადგენს ეს პროგრამა და რა შესაძლებლობას აგრძელებს ახალგაზრდებს. ამის თაობაზე სტუდიაში სტუმრები მოვიწვიეთ სასაუბროდ. მარიამ დანელია, Social Impact Award-ის საქართველოს კოორდინატორი და ერთ-ერთი გამარჯვებული Agroservice-ის წარმომადგენელი ლადო ხასაია. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ესე იგი, ამდენი ინგლისური სიტყვა ცოტა ეს თული წარმოსადგენელია. რა შეეხება პროგრამა Social Impact Award 2020. აი, რას წარმოადგენს უფრო უცალოდ, მარიამ, თქვენგან მოვისმენთ. Social Impact Award არის ერთ-ერთი ყველაზე ფართომასშტაბიანი პროგრამა სოციალური მეწარმეობის მიმართულებით, რომელიც 23 ქვეყანაში ტარდება პარალელურ რეჟიმში და არის ერთგვარი საგანმანათლებლო კურსი, რომლის განმავლობაშიც მონაწილეებს აქვთ საშუალება, რომ იდეის გენერირებიდან ბიზნეს გეგმის შედგენამდე გაიარონ სრული კურსი. საქართველოში Social Impact Awards უკვე მეოთხე წელია, რაც Impact Hub თბილისი საქართველოს ბანკის და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ატარებს. და წელს საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ერთგვარად ექსპერიმენტული წელი იყო. ფული წელი არის ყველგან ძალიან კარგი შედეგები ქონდა, 100-მდე განაცხადი შემოვიდა, ძალიან კარგმა გუნდებმა შეძლეს, რომ ფინალურ ეტაპზე გასულიყვნენ და ინკუბაცია გაევლოთ, სადაც მათ ჰქონდათ საშუალება, რომ გამოცდილი მენტორი დახმარებოდა და ყველა იმ საკითხში, რაც არიცოდნენ, შეკითხვები ჰქონდათ, მიეცათ რეკომენდაციები და ასე შემდეგ. და ძალიან საინტერესო პროექტები, მართლა ძალიან სასარგებლო პროექტები. ეს არ არის მხოლოდ თბილისის მასშტაბით, ხო? ნუ საერთაშორისო ბუნებრივია, მაგრამ საქართველოს მასშტაბით 7 რეგიონი წარმოიშვა. 7 რეგიონი მოიცვა ზუსტად ამ პანდემიის გამო. მოგვეცა საშუალება, რომ რადგან ონლაინ რეჟიმში იყო, უფრო მეტი რეგიონი ჩაგვერთვა. ჩვენ მქონდა თავიდან განთვალისწინებული, რომ 3 რეგიონში უნდა წავსულიყავით და იქ ჩაგვეტარებინა ვორკშოპები და ასე შემდეგ, მაგრამ აი პანდემიიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, შესაძლებლობად ვაქციეთ ეს პანდემია, რომ სხვა რეგიონებისთვისაც მიგვეცა იმის საშუალება, რომ ჩართულიყვნენ პროექტში და 7 რეგიონი მოიცვა. ალბათ, რა მოგცათ თქვენ ამ პროგრამამ? ასევე თქვენ რომ მოგვიყვეთ, აი რას მოიცავს მთლიანად პროგრამა, ის სწავლების კურსი რას მოიცავს, შემდგომ აი პრაქტიკული ვთქვათ, თუ გაქვთ პრაქტიკული საქმიანობის საშუალება და რას აძლევს ზოგადად ახალგაზრდას, რომელიც არის დაინტერესებული მეწარმეობით? მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. საკმაოდ საინტერესო იყო ეს პროექტი ჩვენთვის, პირადად ჩვენი პროექტისთვის. დაწყების დღიდან ჩვენ დავიწყეთ ჩვენს პროექტზე მუშაობა კონკრეტულად. შეიქმნა სატესტო ვერსია, მალევე გაეშვა ბაზარზე და დავტესტეთ. და ამაში დაგვეხმარა ჩვენი მენტორი და ეს შეხვედრები, რომლებიც იყო სხვადასხვა მიმართულებით და შესაბამისად მოგცა საკმაოდ საინტერესო შედეგი პირველივე თვეს. ჩვენ დავტესტეთ ჩვენი პლატფორმა, რომელიც არის Agroserge, რომელიც აგროსფეროსში მოიცავს და ვაკავშირებთ როგორც აგრო. გუნდ წარმოადგენთ, ხო? ეს არის ინდივიდუალური პროექტი, ეს არის გუნდის მიერ ნამუშევარი. დიახ, გუნდში სამი წევრი ვიყავით. სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ბექგრაუნდით, ესე რომ ვთქვათ. და ეს დაგვეხმარა, რომ საკმაოდ საინტერესო წარმოემართა ჩვენი პროექტი და ეხლა ზოგადად ჩვენს პროექტზე რო ვისაუბროთ, რომ მარტივი რო იყოს გასაგებად, რას მოიცავს, ეს არის აგროსფეროში აგროომსახურების გამცემისა და აგროომსახურების მიმღების დამაკავშირებელი. მარტივად რო ვთქვათ, ჩვენს პლატფორმაზე შეუძლიათ ბრიგადებს ან ინდივიდუალურ პირებს განათავსონ თავიანთი აგროომსახურება. და შესაბამისად ფერმერებს ან საოჯახო მეურნეობის მფლობელებს შეუძლიათ მოიძიონ მარტივად ეს მომსახურება. შეიძლება იყოს ეს ფასის მიხედვით მოძიება, შეიძლება იყოს რეიტინგის მიხედვით, არეალის მიხედვით, სადსურთ კონკრეტულად მომსახურების მიღება და ასე შემდეგ. ხოლო მეორე მიმართულება, რომელიც ახლახან დავიწყეთ და მიმდინარეობს პარტნიორებისა და ფინანსების მოძიება, ეს არის ჩვენ მიერ ორგანიზება აგროღონისძიების, როდესაც პირადად ჩვენ გვიკავშირდებიან და კონკრეტულად ან სეზონზე კონკრეტულად ერთ მომსახურებას გავწევთ მთელი წლის განმავლობაში სხვადასხვა აგროღონისძიებებში ხმარები, შეიძლება იყოს ცოცხალი ძალის მიწოდება, შეიძლება იყოს ტექნიკა, შეიძლება იყოს მათგან ოდნავი ჩართულობით, შეიძლება იყოს მუდმივად იყვნენ ამ პროექტში ჩართული და ადენონ თვალი ჩვენს მონიტორინგის ფუნქცია, ასე ვთქვათ, იქის რომ. კი ბატონო, ჩვენ ამ ეს კონკრეტული ჯერჯერობით არ არის გაშვებული, სავარაუდოდ რამდენიმე თვეში გავუშვებთ, რადგანაც საკმაოდ დიდი რესურსები არის საჭირო. საქართველოს მასშტაბით სატესტო ვერსია სავარაუდოდ კონკრეტულად ერთ რეგიონში გაიშვება, სადაც ნახავთ შედეგებს, რა შედეგებს ფუნქციონს დაინტერესებს თუ არა საერთოდ ეს მოსახლეობას. მარიამ, საინტერესოა ჩვენ მონაწილეობი როგორ ირჩევა და შემდგომში უკვე გამოვარჯვებული ების გამოვლენა როგორ ხდება, ჟიური ვინ არის, რამდენად არჩნდება შეკითხვები ობიექტურობასთან დაკავშირებით? საკმაოდ კომპეტენტური ჟიური ყავს, ესენი არიან გამოცდილი ადამიანები, ვისაც უკვე ან გამოცდილება აქვს ან სტარტაპის აგებაში, ან იცის კონკრეტული სფერო, ასევე ყავს ჩვენი პარტნიორების ჟიურის წევრად. ჟიური ხელმძღვანელობს სამი კრიტერიუმით, ეს არის პროექტის ინოვაციურობა, სოციალური გავლენა და პროექტის
პროექტის ინოვაციურობა, სოციალური გავლენა და არა უშავს. კი ბატონო. აა, თავარია ობიექტური და კომპეტენტური. კი, ობიექტური და კომპეტენტური ჟიურია. პირველ ეტაპზე ჟიური არჩევს შემოსული განცხადებიდან 10 ფინალისტ წელში არჩევს 10 ფინალისტი გუნდი. აა და იმის შემდეგ რაც ეს ფინალისტი გუნდები უკვე მენტორთან ერთად გადიან ინკუბაციას, ამის შემდეგ ისინი ჟიურისთან ახდენენ თავიანთი იდეების პრეზენტაციას, ბიზნეს გეგმის წარდგენას და თავიანთ მომავალ გეგმებს. ამის შემდეგ ჟიური მაირჩა წელს 5 გამარჯვებული. რა ნომინაციებში დიახ? ანუ გამარჯვებულები ირჩევა ერთნაირი პრინციპით, რომ გუნდებმა უნდა შეძლონ ამ პროექტის განხორციელება, ეს უნდა იყოს სოციალურად კარგი გავლენის მომტანი და წელს აი გაეროს განვითარების პროგრამის ხარდაჭერით მოგვეცა იმის საშუალება, რომ უფრო გაფართოვებულიყავით და მეტი გამარჯვებული ყოლოდა, რადგან რეგიონებს მიცემოდათ იმის საშუალება, რომ განხორციელებინათ თავის პროექტები აი ლადოს ერთ-ერთი რეგიონიდან წარმოდგენილი პროექტით არის გამარჯვება. რომელი რეგიონიდან? სამეგრელოსთან. ძალიან სასიამოვნოა. სხვებზე რას გვეტყვით? სხვა გამარჯვებული. ძალიან საინტერესო პროექტები ქონდა, ანუ ზოგადად ყველა ძალიან ბევრ სფეროს შეეხო ჩვენი პროექტები. ქონდა როგორც სოფლის მეურნეობის პროექტები, ასევე ქონდა პროექტები, რომლებიც ეხმარებოდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, საგანმანათლებლო პროექტები ქონდა, ასევე ქონდა პროექტები, რომელიც ეხმარებოდა ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს და გამარჯვებულები არიან ლადოსთან ერთად სოფლის მეურნეობის სფეროს, რაც შეეხება თაფლი გვაქვს ლეჩხუმიდან, ლეჩხუმელი დაძმა, რომელიც აკეთებენ თაფლს და უნდათ რომ გაყიდონ და დაეხმარონ რეგიონს, რომ უფრო განავითარონ იქ მეფუტკრეობა, ასევე გვაქვს საგანმანათლებლო პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ რომ ონლაინ კურსები დაარეგისტრიროთ და ასევე აიღოთ. ასევე გვაქვს ყავს გამარჯვებულებში გურიდან სოციალური კაფე, სადაც ერთ-ერთი გოგომ გააკეთა ლანჩხუთში ესეთ სოციალური კაფე, სადაც შეშემოპირები ყავს დასაქმებული და ასე შემდეგ. ესე იგი, მე რასაც ვუყურებ აი ამ პანდემიის პირობებში, დადებით ის არის, რომ უფრო მეტად მოხდა შიდა რესურსების, საქართველოს შიდა რესურსების მოძიება, ჩაღრმავება და გაცნობა. მანამდე თუ უფრო საერთაშორისო ასპარეზზე ესე ვთქვათ, კეთდებოდა აქცენტები, ახლა შიდა რესურსებზე და ძალიან მოგაცა იმის საშუალება, რომ ბევრად, როგორც ვთქვი, ბევრად მეტი რეგიონი მოგვეცა და ბევრად მეტი ახალგაზრდისთვის ეს შეიძლება გამარჯვებული და ფინალისტი ვერიყო ყველა, მაგრამ ბევრად მეტი ახალგაზრდისთვის მოგვეცა იმის შესაძლებლობა, რომ ჩაგვეტარებინა ტრეინინგები, რა არის სოციალური მეწარმეობა, როგორ ხდება იდეის გენერირება, ბიზნეს გეგმის შედგენა და ასე შემდეგ. და ეს საბოლოო ჯამს ძალიან კარგია. მენტორებზე რას გვეტყვით? აი ვინ არიან საინტერესოა და რამდენად გეხმარებიან იმაში, რომ თქვენს მიზანს მიაღწიოთ? მენტორები არიან ზოგადად გამოცდილი ადამიანები, ვისაც აქვს უკვე თავიანთი ბიზნესი ან სტარტაპი ან აქვთ რაღაც გამოცდილება იმისთვის, რომ მიცენ რჩევები სხვადასხვა საკითხებში და ამწყებ სტარტაპერებს. და სხვადასხვა საკითხებიდან და მენტორის ამ ორი თვის განმავლობაში მათ ჰქონდათ სხვადასხვა კონსულტაციები, თქვათ იურიდიული კონსულტაციები, ბრენდინგის კონსულტაციები, ფინანსური კონსულტაციები და ასე შემდეგ, ყველა იმ საკითხში, რაც შეიძლება სტარტაპის დაწყებისას კითხვა გაგიჩნდეს ან არ იცოდე ან გჭირდებოდეს ვინმესკენ რჩევის მიღება. დიახ, რა შეიძლება აი რომ შევაფასოთ მეოთხე ჩატარდა. მეოთხე ჩატარდა. გასული წლების გამოცდილება, წლევანდელი, რას იტყვით აი ზოგად რეზიუმეს როგორ გააკეთეთ? გასულ წლებთან შედარებით ძალიან კარგი შედეგი უკვე გვაქვს მეტეს ამ პირობებში, იმიტომ რომ ჩვენ დავწყეთ თებერვალში ჰქონდა თბილისში გაცნობით შეხვედრა და მის შემდეგ უნდა წავსულიყავით რეგიონებში და იქ ჩაგვეტარებინა ვორკშოპები, ტრეინინგები თბილისშიც და რეგიონებშიც და უკვე ის პერიოდი იყო, რომ მოგვიწია ჩაკეტვა და ყველაფრის გადატანა მოგვიწია ონლაინ რეჟიმში, სატესტო რეჟიმში და ამის ფონზე თითქმის გაორმაგდა მაინც აპლიკაციების რაოდენობა, რაც შემოვიდა უშუალოდ განაცხადები. წელს მაგალითად 6-ის მაგივრად შარშან წინა წლებში იყო, რომ 6 გუნდი გადიოდა ინკუბაციას, წელს 10 გუნდმა შეძლო ინკუბაციის გასვლა, 3-ის მაგივრად ყავს 5 გამარჯვებული. ერთადერთი აი ცუდი ის არის აქ ამ პირობებიდან გამომდინარე, რომ გამარჯვებული გუნდები წესით უნდა წასულიყვნენ საერთაშორისო სამიტზე, სადაც შეხვდებოდნენ სხვა გუნდებს, სხვა ქვეყნების გუნდების გამარჯვებულებს და იქ რაღაც იდეების გაცვლა, საინტერესო სესიების მოსმენა, მაგრამ სამწუხაროდ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე მოგვიწევს, რომ ონლაინში ჩავატაროთ ეს ხონის. არა უშავს 2021 წელს, 2022 და ასე შემდეგში იქნება ამის საშუალება ალბათ. ხომ არაფერს დაამატებთ ლადორამის თქვა კომენტარში? მე მოუწოდებ უბრალოდ ახალგაზრდებს, რომ ჩაერთონ ამ ძალიან საინტერესო ღონისძიებაში და ძალიან დიდ გამოცდილებას მიიღებთ.
ძალიან დიდი მადლობა, მინდა მოგილოცოთ. გამარჯვება, ასევე თქვენს გუნდს მივულოცოთ, ყველა გამარჯვებულს და ძალიან დიდი მადლობა მართლაც ამ საინტერესო პროგრამისთვის. შევახსენებ მაყურებელს, რომ ჩვენ საუბრობდით საერთაშორისო პროგრამაზე Social Impact Award-ზე, 2020 წლის გამარჯვებულები უკვე გამოვლინდნენ და სწორედ ამ თემაზე პროგრამის კოორდინატორი მარიამ დანელია და გამარჯვებული გუნდის წარმომადგენელი ლადო ხასაია იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.